მე მოხდება, რომ მასალაში შემოვიდეს თხელი. კარგად საფრთხე არ მოიჭრა რა. სამთავრობო პროგრამა აწარმოეთ საქართველოს ფარგლებში ჯამში 205 საწარმოს ხელშეწყობა განხორციელდა, რის საფუძველზე შეიქმნა 10,000-ზე მეტი პირდაპირი სამუშაო ადგილი, ხოლო დაახლოებით 440 მილიონ ლარზე მეტი ინვესტიცია განხორციელდა. მინდა აღვნიშნო, რომ რიგ შემთხვევებში ეს არის სრულიად ახალი საწარმოების შექმნა, რიგ შემთხვევაში ეს არის საწარმოების გაფართოება, რომელმაც და ჯამში ამ საწარმოებში იქმნება ეს სამუშაო ადგილები. დღეს სადაც ვიმყოფებით, ეს არის გაფართოების პროცესი, რადგან აქ უკვე საწარმო არსებობდა, თუმცა პროდუქციის დივერსიფიკაციის კუთხით საწარმო კიდევ უფრო გადაიარაღდა და კიდევ უფრო გაფართოვდა. დამატებით დაახლოებით 400,000 ლარამდე ინვესტიცია განხორციელდა ამ საწარმოში და სხვადასხვა ტიპის პროდუქცია, რომელიც აქამდე იმპორტზე შემოდიოდა, დღეს უკვე შეიძლება რომ საქართველოში აწარმოა. აწარმოებს საქართველოს ფარგლებში ავიღეთ 340,000 ლარი. შევიძინეთ დანადგარები ევროპული და იაპონური ძირითადში. და მასალები შევიძინეთ 6 თვეში უკვე ამუშავდით ფაქტიურად. ნუ დღეს უკვე ვართ ისეთ მოცულობებზე გასული, რომ თითქმის შეიძლება ითქვას, რომ ხის წარმოება და ყინის წარმოება მოცულობით ერთმანეთს დაეწია უკვე.